მას შემდეგ რაც ალაზანი ადიდვა და გადმოვიდა და ქვედა ჩვენი ქვედა ზონის ჭალები დატბორა ალაზნის უკან დახევის შემდეგ კოღოების რაოდენობა მკვეთრად მოიმატა. მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახური ქალბატონი მარიეტა სამსახური აქტიურად იყო ჩართული და იქ მალარიის გავრცელების საფრთხე არ არსებობდა, უბრალოდ კოღოს საკმაოდ დიდი რაოდენობა იყო და ძალიან დიდ დისკომფორტს უქმნიდა ჩვენს მოქალაქეებს. მე პირადად ვიყავი ჩასული სოფელ ფიროსმანში და სამთა წყაროში და მართლაც გაუსაძლისი პირობები იყო. ყოველივე ამის შემდეგ ჩვენ შევეცადეთ, რომ ხალხს დავხმარებოდით და რამენაირად პრევენცია მოგვეხდინა კოღოების ამ დიდი ოდენობის. და საშიშროება კოღოს კიდევ მე, რომ მალარიის გავრცელების საშიშროება არ იყო, მაგრამ ძალიან დიდი ოდენობა იყო კოღოების და რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ერთი ან ორი შემთხვევა იყო, როდესაც ბავშვები, კოღოს დაკბენილი ბავშვები საავადმყოფოს შემოიყვანეს. ესე იგი, მცირეწლოვან ბავშვს ძალიან ბევრი ნაკბენი ჰქონდა და რამაც გამოიწვია მშობლების შეშფოთება და ამოიყვანეს საავადმყოფოში. მაგრამ საშიში არაფერი არ იყო. ეს ბავშვები დღეს ჯამთელად არიან, თავიანთ სახლებში არიან და მსგავსი რამ რო არ განმეორებულიყო და არამხოლოდ ბავშვებზეა საუბარ, დიდებისთვისაც საკმაოდ დისკომფორტი იყო დიდი, იმიტომ რომ შებინდებისას მაშინ, როდესაც მზის ღრმავება იკლებს, ესე იგი დიდ გუნდებად გამოდიოდნენ კოღოები და ძალიან ძნელი იყო იქ მუშაობა, არსებობა, ცხოვრება და ასე შემდეგ. გუბერნატორის დახმარებით, რისთვისაც მე მინა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ირაკლის, გუშუამდგომლა სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან აღნიშნული საკითხი წინაპირას გავიდა მთავრობის ხდომაზე, რის შედეგადაც სოფლის მეურნეობის სამინისტროს კერძოდ კი სურსათ სუნებლობის სამსახურს დაევალა აღნიშნული პრობლემის აღმოფხვრა და მართლაც მთავრობის ხდომის შემდეგ ოპერატიულად დედოფლის წყაროში ჩამოვიდა თუ არ ცდები 4 ეკიპაჟი სპეციალური პრეპარატით, კოღოს საწინააღმდეგო პრეპარატით, რომლებმაც ინტენსიურად დაიწყეს დამუშავება ქვედა ზონის სოფლები. საუბარია სამთაწყარო ფიროსმანის საბათლოზე. სამთაწყარო უკვე მორჩენილი არის და ძალიან კარგი შედეგი გამოიღო და მადლიერებას გამოხატავენ როგორც გამგებლის წარმომადგენელი, ესე სოფლის მოსახლეობა. პარასკევს ჰქონდა საუბარი კომუნიკაცია მათთან. დღეს მუშაობენ ფიროსმანში, გუშინ ერთი ნაწილი უკვე დაამუშავეს და შედეგი იქაც უკვე აშკარად ჩანს. დღეს ფიროსმანს მორჩებიან, ალბათ თვალისთვის გადაინაცვლებენ სოფელ საბათლოში და მე ვფიქრობ, ეს არის ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორ ხმაშეწყობილად უნდა მუშაობდეს ადგილობრივი ხელისუფლება და მოქალაქეები და თავისთავად ადგილობრივი ხელისუფლება და ცენტრალური ხელისუფლება, იმიტომ რომ სოფელში წარმოქმნილი პრობლემა, თუნდაც მოქალაქეების ძალიან მცირე ჯგუფისთვის შემაწუხებელი პრობლემა, დროულად იქნას მიტანილი მთავრობამდე, დროულად იქნას მიტანილი ადგილობრივი თვითმმართველობამდე. სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათ ეროვნული სააგენტო პარალელურ რეჟიმში ახორციელებს ასევე კოღოების წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებებს. გამომდინარე იქიდან, რომ მიმდინარე წელს გაზაფხულზე ძალიან ჭარბი ნალექი იყო, რამაც გამოიწვია კოღოების მასობრივი გამრავლება და გავრცელება ალაზნის პირა სოფლებში. მოსახლეობა განიცდიდა ძალიან დიდ დისკომფორტს, აწუხებდა ეს კოღოები და ამიტომ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ ჩვენ სამსახურს განეხორციელებინ ეს კომისიები. ძირითადად წამლოები ტარდება, როგორც მოგახსენეთ, ალაზნის პირა სოფლებში, ეს არის ფიროსმანი, საბათლო, სამთაწყარო, სადაც რამოდენიმე დღის წინ უკვე დაიწყო და 300-400 ჰექტარამდე უკვე ფართობი არის დამუშავებული და მომდენო დღეებში გაგრძელდება მთლიან ალაზნის სანაპიროს მოვიცავთ. აქ ღონისძიება გატარდება როგორც დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, ასევე სიღნაღის და ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. სურსათ-ეროვნული სააგენტოს გააჩნია სპეციალური ტექნიკა, თანამედროვე შემასხურებელი აგრეგატები. პრობლემა უფრო მასშტაბურია. მასშტაბური იყო პრობლემა, რა თქმა უნდა, და იქნა გამომდინარე, რომ ჩვენ გასუწლებში ვატარებთ ძალიან მასშტაბურ ღონისძიებებს ამერიკულ თეთრი პეპლის წინააღმდეგ. ეს ტექნოლოგია, ეს თერმული ნისლის ტექნოლოგია, რომელსაც სპეციალური შემასხურებელი აგრეგატი ასხურებს, ძალიან ეფექტურად გამოიყენება ასევე კოღოების წინააღმდეგ.